მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ყოველდღიურად ტაროს აი ესეთი საჯარო გაშლები და გაწვდით დღის პროგნოზებს, ინფორმაციებს. დღესაც მინდა აი ესეთი საჯარო გაშლა შემოგთავაზოთ ასეთ თემაზე. Მიმდინარე მოვლენები. Ესე იგი, ვისაუბრებ მიმდინარე მოვლენებზე თქვენ ცხოვრებაში, რა მოვლენებიც მიმდინარეობს, წარსულ შევეხები, მოკლე ანალიზ მოგახსენებთ და მომავლის პერსპექტივებზე გავისაუბრებთ. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს მიმდინარე მოვლენებს. პირველი ვარიანტისთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Მომისმინეთ, მიყურეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვის ენერგო ინფორმაციულ ველსაც დაუკავშირდება ტარო. Ასე რომ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე და თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ესე იგი, პირველი შეკითხვა, პირველი ვარიანტისთვის, მიმდინარე მოვლენები. Მოდით, როგორ ხედავს ტარო ეხლანდელ, აი მიმდინარე მოვლენებს, რაც თქვენს ცხოვრებაში ხდება ეხლა ამჯერად. Მოდით ესევით აღწიოთ. Შემდეგ წარსულის მოკლე მიმოხილვა. Წარსულის მოკლე მიმოხილვა. Შეიძლება ლენორმანდის დამჭირდეს. Ესე იგი წარსულის მოკლე მიმოხილვა. მომავლის პერსპექტივები. Მომავლის პერსპექტივები. Აი ესე გამოიყურება ჩვენი გაშლა, დღევანდელი გაშლა, სქემა, ასე ვთქვათ, ესე გამოიყურება. Პირველი, ეს იქნება მიმდინარე მოვლენები. Მეორე, წარსულის მოკლე ანალიზი, აი აქ არის თქვენი და მესამე მომავლის პერსპექტივები. Აბა ვნახოთ, მიმდინარე მოვლენები, როგორ ხედავს? მიმდინარე მოვლენებს. Მიმდინარე მოვლენები გავს თქვენს ყოფნას ბრძოლის ველზე. Მაგრამ ეს ეხება თქვენს პირად საკითხებს. Ან სიტუაციას, სადაც იცით რას აქვს ადგილი ვიღაცის მხრიდან თქვენს დამცირებას არა. Უფრო სწორად რაღაც თავზე გადავლას თითქოს, რაღაც ენერგიების აგლეჯვას, თქვენი ინტერესების უგულებელ ყოფას. აი ნახეთ, შეხედეთ, რომელი ხართ აქ თქვენ? აქ თქვენ ხართ აი ეს ადამიანი, რომელიღაც ადამიანი, ეს არის ტირის ფაქტიურად. ეს არ ტირის, მაგრამ საკმაოდ დაზარალებულია. Ხოლო ეს ადამიანი კი არის ის, ვინც თქვენს ცხოვრებაშია და ერთგვარი დესტრუქციული ძალა, რომელსაც შემოაქვს თქვენს ცხოვრებაში ნეგატივი. Ეს არის პიროვნება, მამაკაცის სახით. იცით რა არის, შეიძლება ეს მამაკაცი იყოს, შეიძლება სიტუაციაც შეიძლება იყოს ისეთი ეხლა თქვენს ცხოვრებაში, რომელიც არის ძალიან ისეთი წვეტიანი, როგორ გითხრათ, აი მტკივნეული სიტუაცია თქვენთვის ეხლა. ეს ეხება თქვენს პირად საკითხებს. და აქ ხართ თქვენ.
სხვათაშორის თქვენ გაქვთ რაღაც ეზოთერული ცოდნა, თქვენ ხართ სამყაროსთან დაახლოებული ადამიანი. მასე რომ არ იყოს, თქვენ ახლა აქ არ იქნებოდით და მე არ მეყურებდით. თქვენ გჯერათ სამყაროს აი ამ უხილავი ძალების, თუნდაც ტაროსი, აი ღვთის ძალების, სამყაროს თანადგომის. თქვენ ხართ ინტუიციურად განვითარებული ადამიანი, მენტალურად განვითარებული ადამიანი. აი ნახეთ. Თქვენ გაქვთ დამცავი, ძალიან ძლიერი სამყაროდან და ფლობთ ძლიერ ინტუიციას. Აქ არის დაფარული ინფორმაციაც თქვენზე. აბა ვნახოთ, ნახოთ, შევხედოთ აბა. ყველაფერი კარგად იქნება, თქვენ გიცავთ. აი ძალიან ისეთი შეიძლება ძალოვანი პიროვნება იყოს, ან შეიძლება სიტუაცია თქვენს გვერდით ვინც არის, აი თქვენი კეთილის მსურველი, გესმით? თქვენი კეთილის მსურველი, ვინც რაღაც რჩევებით გამდიდრებთ დრო და დრო, აი რაღაცას რომ შეეკითხებით, ის ძალიან მნიშვნელოვან რჩევებს გაძლევთ. Ესეც არის მამაკაცი, მაგრამ ეს ისეთი პატარა ასაკის არ არის, როგორც აი ეს მაგალითად. Ну, კიდევ გეუბნებით, ეს შეიძლება იყოს მამაკაცი, შეიძლება იყოს სიტუაცია, რომელშიც თქვენ აღმოჩნდით. Ყოველ შემთხვევაში, აი აქ გვერდით გიდგათ მამაკაცი, შეიძლება იყოს ეს мама, შეიძლება იყოს ბაბუა, ან შეიძლება იყოს რაღაცა ძალოვანი პიროვნება, ადვოკატი, მოსამართლე, რაღაც აი ესეთი, ვისაც ვინც არის კომპეტენტური თქვენს ცხოვრებაში, აი ეს პიროვნება გიდგათ თქვენ გვერდით და გაძლიერებთ. Რაც შეეხება ახლა ამ სიტუაციას, ახლა მე მინდა რომ ეს გავშალო, ეს თემა რა უნდა აი ამ სიტუაციას თქვენგან. აშკარად, აშკარად ეს არის მამაკაცი, ახლა უკვე გამოიკვეთა. მამაკაც ეს არის შეუმდგარი პიროვნება, რომელიც რა ვიცი, რაღაც ნერვიულად აბაკუნებს ფეხებს უაზროდ და რაღაც თავისი უნდა რომ გაიტანოს, თავისი აზრი. Თავისი აზრი და მინდა გითხრათ რომ ვერაფერს ვერ გახდება ის თქვენთან. თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. გამარჯვებული აი ამ ადამიანზე. მაგრამ ცოტა სუსხი შემოაქვს თქვენ ცხოვრებაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში და ცოტა არ იყოს ეს გაფიქრებთ კიდევაც. მაგრამ ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება აი ამ ადამიანის წყალობით. Მოდით ნახოთ თქვენი თავის დაღწევა აი ამ სიტუაციიდან პირველი ვარიანტისთვის. აი თავს აღწევთ მშვენივრად, ძალიან კარგად, თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ ამ სიტუაციიდან. აი მეორეც გამარჯვებული გამოდიხართ ამ სიტუაციიდან, გენაცვალე. ეს რაც შეეხება ეხლა მიმდინარე მოვლენების, შემდეგ წარსულის მოკლე ანალიზი. ვნახოთ აბა წარსულის მოკლე ანალიზი. ეხლა ეს ისეთი საკითხია, რომ თქვენ უკვე მიხვდებით, ვიზედაც არის საუბარი, გესმით? პირველი ხო ვთქვი მიმდინარე მოვლენები, მაგრამ აი ეხლა ესეც თუ დაემთხვა და თუ რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, ეს უკვე აშკარად თქვენი ის არის ისტორია, ისტორია. ხო, ვნახოთ ახლა წარსულთან დაკავშირებით. აქ გამოჩნდა თქვენი წარსული, ნუ რაღაც ახლო წარსული, ჩანს ბედნიერი ხართ. თქვენი ნაყოფიერება ჩანს, არ არის გამორიცხული, რომ აი ეს ფეხძიმობაც ყოფილიყო. ძალიან მიმზიდველი, ძალიან კარგი ქალბატონი. დიდი ძალისხმევა, ძალისხმევა ჩანს, რაღაც აი იცით როგორი რაღაცა საქმეს რომ აი აწვებით, რომ აი გინდათ რომ გამოვიდეს, მიუხედავად ბევრი წინააღმდეგობისა. მიუხედავად ბევრი წინააღმდეგი ადამიანისა და ბევრი ბარიერისა. თქვენ მაინც აღწევთ ამას ყველაფერს და აი ამ ყველაფერს ჩამოიტოვებთ, გესმით? ქვემოთ ეს წინააღმდეგობები და ეს ბარიერები, თქვენ ჩახართ მაღალ, მაღლა ამაღლებული. აი აქ ფინანსური თქვენი მდგომარეობა, ფინანსურად ეხლა ასეთი სიტუაცია, რაღაცა პერიოდი თქვენ გაგიჭირდათ ფინანსურად და იყავით ძალიან ისე მომჭირნეთ. ვნახოთ აბა თქვენი თავის დაღწევა ამ სიტუაციიდან. პრობლემა რომელიც წამოვიდა მამაკაციდან, პირდაპირ უკავშირდება ამ თქვენს ფინანსებს, ძალიან დააწყება ეს აი ამ მამაკაცთან პრობლემაც რო შეიქმნა
Da, tan plus, ragaz, ai am finanțeptan, are ragaz, ca știi, cos interesi conda, am finanțeptan, da, ca și repta mama, gaz, ragaz, ai eseti. Ai am irovne baz, upromet interesi, ac finanțeptan, vidret, kvens, cărți nobeptan, ragaz, ai eseti informația. Și am dec, n-a hotel, mama, alții, gada, vide, timitor, e sari, sajar, gașles, cu personal, rugașla, araris, romțalian, ganva, vțot. N-a hotel, mama, vlis, perspective, mi moglet. Moglet perspectivepse visa uprot. Ajak chans tkveni ese igi ekhlandeli mdgomareoba da modis ekhla inertsit ai es mdgomareoba tkveni ekhlandeli mdgomareoba modis ekhla ragats momavalshits vrceldeba es asi advilat ar mtavrdeba magram nakhet ekhla ra khteba tkven ver gamodiqat am situatsidan azrobrivat tore es amdekhans damtavrdeboda tkven gijirt azrobrivat gamosvla am situatsidan ro itqan gaghimeba da pozitivurat shekhetva zalyan amdzimebt am situatsias ar gindat titkos rom gaushvat tsarsulshi ragatsnerat ebghauchebit tu gindat gashveba mashin არც უნდა იფიქროთ, ხო და უნდა გაუშვათ, როგორც ფიქრებით, ასევე თქვენი ცხოვრებიდან მთლიანად, აი, იგნორი გაუკეთოთ ამ სიტუაციას და გაუშვით. Თუ არ გინდათ რომ აი ესეთ ჩიხში მოექცეთ, გესმით? ჩანს თქვენი ისეთი გარშემოჯარულია აი ეს სიტუაცია, რომ აი ამ სიტუაციიდან ვერ გამოდიხართ, ამ დროს თქვენშია შემოკარგო ეს გასაღებიც და ყველაფერი, რომ თქვენ უნდა გამოხვიდეთ აქედან. Თქვენი ცრემლები, თქვენი დეპრესია, თქვენი ფიქრები და ესე იგი აი ეს ფიტავთ თქვენ, იცით, ემოციებისგან, ემოციები გადის თქვენგან, ენერგია გადის თქვენგან. Მოდით ვნახოთ ახლა თუ თქვენ ახლა აქ რო შემოდიხართ, ესე იგი თქვენ გჯერათ ხო ტაროსი, გჯერათ ჩემი ნალაპარაკების, ჩემი ნააზრების, ჩემი რჩევები, სხვა შემთხვევაში რა გინდათ აქ, ხო? ამიტომ შემოკარგო, თუ თქვენ აქ ხართ და ეხლა მე მისმენთ, მაშინ მე ასეთ რჩევას მოგცემთ. იმისათვის, რომ თქვენ თავი დააღწიოთ აი ამ ჩაკეტილობას, აი ამ ჩიხურ მდგომარეობას, ამიტომ თქვენ უნდა იგნორი გაუკეთოთ ამ სიტუაციას, არ უნდა ჩაიციკლოთ, უნდა გაიღიმოთ. მოდი პირველ რიგში მოდით ასე გავაკეთოთ, სარკის წინ დადექით და გაიღიმეთ, ხო? აი ეს იყოს როგორც ვარჯიში თქვენთვის, დღეში რამდენჯერმე მიხვალთ სარკესთან, თქვენს თავს გაუღიმებთ ამ სიტუაციას და ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ, რომ ეს სიტუაცია არაფერი არ არის თქვენს ცხოვრებაში, რომ ეს არის წარსული, რომ თქვენ აი აქედან მიიღეთ მხოლოდ სასარგებლო, გესმით? მოდით ისე შეხედეთ ახლა ამ სიტუაციას, რომ ეს არის განსაცდელი, რომელიც როგორც აი წამალი, მკურნალი, თქვენი სულის მკურნალი, ისე გამოგიგზავნათ სამყარომ და თქვენ უნდა განიკურნოთ აი ამ წამლით, აი ისე მიუდექით აი ამ განსაცდელს. განსაცდელი, როგორც ვიცით, ჩვენ კურნავს აი კარმულ ცოდვებს, კარმულ დაბინძურებს, კარმულ სიმძიმებს, რაც ჩვენს მენტალურ სფეროებშია, რაც ჩვენს მენტალურ სხეულშია, ბიოველზე ვსაუბრობ. ასე რომ თქვენ აი ამ სიტუაციას, რაც დღეს თქვენს ცხოვრებაში მიმდინარეობს, მიიღეთ როგორც თქვენი რაღაც ერთ-ერთი დაბრკოლება, ერთ-ერთი ბარიერი თქვენს ცხოვრებაში და აგრეთვე სამყაროდან რო იყვნენ აი გადმოგდებული ერთი სამკურნალო სული, მკურნალი აბი და მიიღეთ ეს აბი, მიიღეთ ეს სიტუაცია თქვენი სულის მკურნალად და გაუშვით თქვენგან, გაიღიმეთ, აპატიეთ ამ ადამიანებს, ვისაც წვლილი მიუძღვით აი ამ სიტუაციის შექმნაში, აპატიეთ, მიუტევეთ, შეიყვარეთ, გაუგზავნეთ პოზიტივი და გაუშვით თქვენგან, ხო? Da, ღმერთს უთხარით, ღმერთო მიუტევე ამ ადამიანებს, ღმერთო რაც გამიკეთეს მე ისინი მიყვარან, იმიტომ რომ მათ მე აი ესეთი ძვირფასი გამოცდილება გამომიგზავნეს, ძვირფასი გაკვეთილი გამომიგზავნეს და მე სულიერად ვიზრდები. Და თქვენ მიხვდებით, რომ რამხელა სასწაული მოხდება აი ასეთი მიდგომების შედეგად, გესმით? გაიღიმეთ, მეტი პოზიტივით აღივსეთ და რა თქმა უნდა უსურვეთ თქვენს ცუდის მსურველებს, უსურვეთ კარგი,
ხომ გესმით? იმიტომ რომ აი ასეთი ნაბიჯებით, ასეთი მიდგომით ისევ თქვენ დაგიბრუნდებათ აი ეს საქციელი ბუმერანგის პრინციპით, ხო? Da, ამიტომ თქვენ ასე უნდა მიუდგეთ ამ საკითხს. Ასე რომ პირველი ვარიანტი აი ასე გამოჩნდა ჩემო კარგო. Მე გეტყოდით რომ ეს არ არის ცუდი. Ცუდი ამბავი არ არის, ეს არის პირიქით თქვენი მენტალური და სულიერი და აი წარმატებების რო იყო წინა მორბედი პერიოდი. Თქვენ ამის მერე მოგელით წარმატება, ბედნიერება და უფრო სიტუაციების დალაგება. Აი ეს იყო პირველი ვარიანტი. Ესე იგი ჩვენ ვისაუბრეთ მიმდინარე მოვლენებზე. Წარსულზე, წარსულის მოკლე ანალიზი მოვახდინეთ და მომავლის პერსპექტივები. Მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტი ვნახოთ აბა. Არც ერთი ინფორმაცია არ არის ცუდი. Ზოგადად, ყველა ინფორმაციისთვის უნდა იყოთ მზად. Tavaria, რო ვიყოთ ჯამრთელად, ხალხო. Ვინატროთ, რო ვიყოთ ჯამრთელად, გაუფრთხილდით თავს, ხო? Თქვენს ჯამრთელობას გაუფრთხილდით, დანარჩენი ყველაფერს მოევლება, ყველაფერს. Არი ნერვიულობთ არაფერზე, რამდენადაც ნერვიულობით პირიქით კეტავთ იმ წარმატების energetikul arhebs, finansur arhebs ketavt, bedinierebis arhebs ketavt, ai am stresuli, spazmiuri mdgomareobit. Stresi იწვევს spazms. Da, mă ajut energeticul arhebii spazms. Dar rogor gândi te că energeticul marhma și mă ușa să ochtis madli roțai sari spazmi uri, ho? Rana irat gândi te. Amitom, a controlet tu când i-a zrebi, ganeți cu pozitiv urat, betinirat, nebismieri situații smimart. Gide vă geunebit, tavaria ჯამრთელად ვიყოთ და ჩვენი ახლობლები, ჩვენი კეთილი ხალხი და ჩვენი საყვარელი ადამიანები იყვნენ კარგად. Da, zogadat, ქვეყანაშიც იყოს მშვიდობა. Modit, amistvis, vilocot, ჩვენ. Visurvot. Meore varianti. Meore varianti. Mimdinare movlenebi. Mimdinare movlenebi. Meore varianti stvis. Meore, წარსულის მოკლე ანალიზი. Და მომავლის პერსპექტივები. Მომავლის პერსპექტივები. Მეორე ვარიანტია ეს. Მიმდინარე მოვლენები ვნახოთ აბა როგორ ხედავს მიმდინარე მოვლენებს. ოხოხოხო. Მიმდინარე მოვლენები, რომელიც პირდაპირ უკავშირდება მამაკაც, ესე იგი როგორც ხედავ რა, ადამ ქალბატონები, მამაკაცები შემოდიან ტაროს არხზე ძირითადი მიზნით, რომ გაიგონ თავიანთი მეორე ნახევარი რას აპირებს, რა აქვს გულში. Დაბრუნდება თუ და თუ არა, მიატოვებს მათ თუ არა. Ეს პაუზა არის თუ ურთიერთობის გაგრძელება თუ დასასრული. Აი მარტო ეს აინტერესებს ხალხს. Ну, პრინციპში ამაზე ტრიალებს მთელი სამყარო სიყვარულზე და ორი ადამიანის გრძნობებზე. Პრინციპში ასეც არის. Მოკლედ, მიმდინარე მოვლენები ჩანს თქვენი ასეთი. Ფაქტიურად ძალიან დათრგუნული ხართ თქვენ, მე მგონი ხედავთ აქ რა სიტუაციაც არის. Ეს არის 10-იანი ხმლები, სიტუაცია, ეს არის ძალიან მძიმე სიტუაცია, როცა ადამიანი უკვე ფაქტიურად სულიერად მკვდარია, შეიძლება ითქვას, გულმოკლულია, ხო? ვიღაცის მხრიდან და ეს უკავშირდება მამაკაცს. Უკავშირდება მამაკაცს თქვენი ეს მდგომარეობა. Მოდით ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა. Რომ ეს ურთიერთობა აღდგეს. Რამდენად არის პერსპექტივა? არის პერსპექტივა, ჩემო კარგო.
არის პერსპექტივა და ნუ ნერვიულობთ. Ეს პიროვნება ასე ადვილად არ გავა. Მაგრამ ეხლა რა მაქვს? Მე ერთი ეჭვი იცით, ერთი ეჭვი რა მაქვს? Ეხლა ეს არის უფრო შემდგარი პიროვნება, უფრო ასაკოვანი ადამიანი. Ასაკოვანი ადამიანი, რომლის მხრიდანაც აი ზურგშექცეული ხართ. Მაგრამ გამოჩნდა აქ მეორე პიროვნებაც, მეორე პიროვნება, რომელიც თქვენკენ არის, გესმით? Ეს ზურგშექცევით, ეს გვერდულად იყურება იქით. Მაგრამ ეს პიროვნება პირიქით თქვენკენ. Თქვენკენ ჩქარობს თითქოს, რაღაცა მოვლენები მოდის თქვენკენ. Მოდით აბა ვნახოთ ამ პიროვნებასთან რა ჩანს თქვენი ურთიერთობა. Თქვენ ისე ხართ დადარდიანებული, რომ არავის დანახვა არ გინდათ ამ ეტაპზე. Მოიღედეთ ჩემო კარგო უკან, არის პერსპექტივა, არ დამთავრებულა ჯერ კიდევ არაფერი, ხო? არ დამთავრებულა, იქნებ უკეთესი შანსი გელოდებათ. Მოიღედეთ უკან. Აი თასები, რომელიც ტაროში ასოცირდება გრძნობებთან, ემოციებთან. Ეს რაც შეეხება მიმდინარე მოვლენებს. Მოდით ახლა გადავიდეთ წარსულის მოკლე ანალიზი. Წარსული. Რა ხდებოდა წარსულში? Წარსულში ხდებოდა ის, რომ თქვენ კარგად გრძნობდით თავს პიროვნებასთან. Ეს იყო, რო ითქვენა, კარგი ინტიმი, კარგი სიყვარული, კარგი ურთიერთობა, კარგი გაგება. Სანამ მანამ არ ჩაერია ვიღაც. Ქალბატონი მესამე პიროვნება, რომელმაც აი გააფუჭა აი ეს ურთიერთობა, კლიმატის შეცვლა ფაქტიურად, კლიმატი. ეს სიტუაციის შეცვლა გამოიწვია აი ამ ქალბატონმა, რომელიც არც ისეთი პატარა ასაკის არ არის, მინდა გითხრათ. ეს უფრო არის ადამიანი, ქალბატონი, რომელსაც თავის პირა ცხოვრება არ გააჩნია და სულ ცდილობს, რომ აი ვიღაცებს გაუფუჭოს საქმე. Ხო, რაღაც აი ესეთი გააფუჭა, მოკლედ აი ესეთი კარგი ურთიერთობა აი ამ ქალბატონის ჩარევამ. Რა შეეხება ახლა მომავლის პერსპექტივები? Მომავლის პერსპექტივები. მომავლის პერსპექტივებში ჩანს აი ასეთი სიტუაცია. ჩანხართ თქვენ და ფინანსები, ფინანსური კმაყოფილება ჩანს თქვენი მხრიდან. Და არ არის გამორიცხული, რომ მიგრაციაც ჩანდეს, ან დაბრუნება, ან წასვლა, აი ამაზე ფიქრი ჩანს, დიდ გზაზე წასვლა და ეს არის თქვენი მონდომება და ფიქრი მატერიალური უზრუნველყოფის, მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესებაზე ფიქრი. Თუმცა ეს ფიქრი, ეს გეგმა რაღაცა ძალიან ჭიანურდება, რაღაც აი დროში. Დროში არის გაწელილი ეს თქვენი იდეა. ეს თქვენ ჩანხართ, აქ ჩანს უკვე ქალბატონი კმაყოფილი ფინანსური მდგომარეობით, მაგრამ ამოვარდა აი ესეთი სიტუაცია, დიდი ხელის შემშლელი და მოდით ახლა რასთან არის დაკავშირებული აი ეს ტუზი, ემოციური გარღვევა ფაქტიურად. მოდით ვნახოთ, რასთან არის დაკავშირებული. Რასთან არის დაკავშირებული? Ეს არის გამოძახილი, თქვენი პირადი ურთიერთობის გამოძახილია. ზურგის შექცევა მამაკაცის მხრიდან. Აი. ზურგის შექცევა მამაკაცის მხრიდან. Აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა მეორე ვარიანტისთვის შემოკარგებული. ნორმანი აღარ დაგვჭირდა. Ასე რომ მთლიანად ტარო რაიდერით შემოვიფარგლეთ, რო იტყვიან დღეს და მოგაწოდეთ ინფორმაცია. Ასე თემაზე ვისაუბრეთ: მიმდინარე მოვლენები, წარსულის მოკლე ანალიზი და მომავლის პერსპექტივები. ტარო გაიშალა ორ ვარიანტად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ჩემოკარგებო, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. Personalurat aros gardis gashlis msurveltatvis shegakhsenebt chems telefonis nomers 599577343. Damireket, damimesijet. Videos kvemot aris informatsia, mititebuli aris aplikatsiebi, romeli aplikatsiitats gnebavt, ik sheuxtebit videos aris sashualebit da visaubrot. Aseti momsakhureba aris pasiani da am qvelaperse gavisaubrot piratat.
Minda gisurot ჯანმრთელობა ბედნიერება და minda გულწრფელი მადლობა გითხრათ ყოველ თქვენთაგანს, ვინც მისმინეთ, ვინც მომიყურ, ვინც მისმინეთ, ვინც მიყურეთ, ვინც იწერს ჩემს არხს და ვინც გამოიწერა ჩემი არხი, ტაროს არხი. Ყველას მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატებული დღე ქონოდეთ და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.